საქმიანობის მხრიდან ეს ბუნებრივი პროცესი არის და მე ვფიქრობ ძალიან ჯანსაღი აყოფის ან თავმჯდომარის აყოფის შემთხვევაში პირდაპირ ეს რაცელშიც იყო ვიდეო ჩანაწერების გაკეთების შესაძლებლობა რომელსაც შეიძლება გარკვეული კითხვის ნიშნები წარმოიქმნა ასე ვისაუბრეთ თუ რამდენად მზად არის იგივე პანდემიის პირობებში ცესკო რომ ჩატარდეს არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის რომ მივიღე ინფორმაცია მთელი საკითხებთან დაკავშირებით განსაკუთრებით გამჭვირვალობის და საჯაროების კუთხით გადადგმულ ნაბიჯებთან დაკავშირებით ასევე განვიხილეთ წინა არჩევნებზე სახალხო დამცველის მიერ დაფიქსირებული ხარვეზები განსაკუთრებით ეს ეხებოდა სახალხო საარჩევნო კომისიებში საჩივრების არასათანადოდ განხილვის პროცედურებს და ვისაუბრეთ თუ როგორ აპირებს საარჩევნო ადმინისტრაცია ამ პრობლემების მოგვარებას ქონდა შესაძლებლობა რომ განგვეხილა სახალხო დამცველის მიერ ცესკოსადმი გაცემული რეკომენდაციები და მათი შესრულების მდგომარეობა და ფაქტობრივად ჩვენ ყველა რეკომენდაციის ნაწილში გვაქვს შესრულების მაღალი მაჩვენებელი, ასევე ქონდა საუბარი პანდემიის პირობებში არჩევნების გამართვასთან დაკავშირებით და იმ სამზადისზე, რომელსაც საარჩევნო ადმინისტრაცია ამ მიმართულებით ახორციელებს და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ ყველა ეტაპზე ვახორციელებთ სწრაფ ტესტირებას, ასევე წახალისებული გვაქვს ვაქცინაციის პროცესი და ის მნიშვნელოვანი საკანონმდებლო სივრცე, რომელიც ჩვენ COVID ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით და სანიტარულ ჰიგიენური წესების დადგენის მიზნით შევიმუშავეთ, სამუშაო ფორმატში განვიხილეთ ის მიმდინარე გამოწვევები, რომელიც დგას საარჩევნო ადმინისტრაციის წინაშე, ის შესრულებული რეკომენდაციები, რომელიც აქვს უკვე საარჩევნო ადმინისტრაციას, რომელიც იყო მათ შორის საარჩევნო რეფორმის შემადგენელი ნაწილი, ვგულისხმობ დათვლის პროცესში ვიდეო ფიქსაციას, ხმების დათვლისა, ბიულეტენების დათვლისა, ერთი მხრივ, ხოლო მეორე მხრივ იმ თავარ პრობლემას, რომელიც იყო 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე, როდესაც განხილულად რჩებოდა მთელი რიგი საჩივრები საალკო კომისიებში, ის პრობლემები, რომელიც იყო საალკო კომისიებთან და ახალი პორტალი, ელექტრონული პორტალი, რომელიც გულისხმობს საჩივრის შეტანაზე უფლებამოსილი პირების ელექტრონული რეესტრის შექმნას ერთი მხრივ და მეორე მხრივ ელექტრონული გასაჩივრების ფორმაც, რომელიც ჯერ საარჩევნო კოდექსში შევიდა და შემდეგ უკვე ცესკომ მიიღო თავისი შესაბამისი აქტებით.